გამარჯობათ. დღე მშვიდობის და დილა მშვიდობის და არა, შუადღე მშვიდობის და საღამო მშვიდობის, დილა მშვიდობის აღარ არის. დავაგვიანე კი ნამდვილად. მაგრამ თუ გავითვალისწინებთ, როგორი ამინდი იყო დღეს, ძვირფასი. თეთრეულის დღე მქონდა. საბრების და ნალების და მატრასების გარეთ გატანის დღე მქონდა. განიავების დღე. ხო და ეხა თან გადავაკრავ და თან ვიდეოს ჩავწერ, თორე მერე სავარაუდოდ ვეღარ მოვახერხებ, იმიტომ რომ დილიში მივდივართ დამიანესთან. ლაშას ერთი სული აქვს ხოლმე რომ ნახოს თავისი ძმიშვილი. ძალიან მაგარი ამინდია ხალხო, აი ეტყობა კიდეც რაღაცა საოცარი ამინდია. ხო და მოკლედ მეც მივყევი და ყველაფერი გავყარე გარეთ. ეხა ესენი შემოვიტანე. თან გადავაკრავ, თქო, თან ვაუთოებ. პლუს ერთი ნახატ ის ხომ მოვრჩი, ჩემი შავი გოგო ხომ მოვრჩი და აი მე სულ დამეფხაჭნა ხილები. და ისა. ლილო და რომ მოვალ, ცოტა როჭკას რამდენი დღე ხო ამბობ, დღეს უნდა დავხატო ეჭველი ხო, იმიტომ რომ ხვალიდან მე ვმუშაობ და კიდე ფიზიკურად ვერ მოვახერხებ და ამიტომ შეკვეთები რაც არ მაქვს ამ კვირაში უნდა მოვრჩე. რა ვქა, ეხან ესე იწყობა ხოლმე საქმე და ისე ჩემ დაუნებურად ხდება ხოლმე, რომ ვერ ვახერხებ. ვერა. ჯერ მაგიდა არ მქონდა. ეხა გუშინ გააკეთა და მე არ ვიყავი. ბიძინაც აქ არის, გამისხლა ვაზები. მოკლედ, ჩვენს ეზოში გაზაფხული იყო. ბარბარეს თეთრები უნდა გადავუკრავ. ბარამ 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 ბარამ. აჰა. აუ, მაგარა მაგარი. ხო რა გუეტივარ რა. ვალეში სიგრძე სიგანეზე დავდე. აჰა. ეს პიჟამოები ნინოსი მორჩა. სინამდვილე რომ გითხრათ, ესენი არ მიყვარს მე, იმიტომ რომ ძალიან თხელებია და რაღაცნაირად როგორც არ უნდა გააკრახმალო, ხელში არ მოყვება რა, აი ძალიან რბილი. და მე მიყვარს აი კაი უხეში თეთრეული. ძალიან რომ გებლანდება ფეხებში, ეგ არა. უფ. ყველაზე ძალიან რაც მეზარებოდა, ტანსაცმელი, დავთუებული ტანსაცმელების დაბინავება ხოლმე და ეხა წეღან გამოვყარე კარა და ბარბარეც დავიყენე გვერდზე, მე ვუთხარი შენ შენი, მე კიდე ნინოსები დავაბინავოთ ახლიდან დავალაგოთ. თუ რამეს არ ხმარობ გადმომიდე რომ სხვას მივცეთ ტყუილან უდე, უბრალოდ ნუ არ ხმარობს ხოლმე გაფუჭებული და რამე კი არა. ხო და გავამზადე ხა ნინასთვის და ტასოსთვის რაღაცეები. ნინოს პატარები ნინასთვის და ბარბარეს პატარები ტასოსთვის. ესეც ეს მორჩა ნინოს საწოლი. დამთავრდა, ერთი დაიბანს ნინო და დაწვევა. აჰა, ესეც ესე. დოვიღალი თმები ნახე. თმები არ შეიმჩნიოთ. იმიტომ რომ კიდე ჯერ რაღაცები გასაკეთებელი მაქვს და უარეს მოვდივარ. უარესად გავხდები. ესენია გადარჩეული ტანსაცმელები. ჩავდგე პარკში ახლა და ლილოში თუ წავედი თუ არა. ყველა ვარიანტში მივდივარ, ჩაუტარებ და მივცემ. ეს ბარბარეს თეთრებულს გადავაკრობ. მერე ჯერ გასაშრობია. ბარბარეს თეთრები. ესეც კვირა დღე. აი ეს ესე მიყრია ეს ყველაფერი. გავიტანე. გავანიავე. წავიდე ახლა ისეც გადავბერტყო და შემოვზიდოთ. ყავას დალევ? ანუ აახლოთ ყავა. გინდა? პრობლემი ოხ. როგორ? პრობლემი ოხ. ეგ როგორ რუსული თურქულია? თათრული. ერთნაირები არიან. აი. რა იყო? რით ვერ გაათენე? მე გოგო, როგორ მიყურებდი გოგო მეთქი ნინარი? მოდი ძიმო პატარა პრინცესა. რატო წიკი გოგო მოდი. მოდი სელფი უნდა გადავიღოთ, მოდი. აქ უყურე. აქ უყურე გოგოა გე. მე კუტუნა გოგო კუტუნა. ის სად არის? კუდა კაი რა. მოდი გოგო ჩემთან, ჩქარა. ჩქარა პრინცესა, მოდი. ჩემი პრინცესა. მოდი გოგო, მოდი, მოდი. აი, ეგ ნუ აკეთებ ხოლმე ტკივა. მოდი. მოდი. მე გოგო, რა ტკბილი ხარ გოგო. ნუ ფხაჭინი, სულ ამათი დაფხაჭინილია ეს. მე კატა ძაღლი ქათამი მამალი. კუდა! კუდა! ჩადი, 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 ჩადი. აუ, მოვადუღოთ ეხლა. უი. განახოთ გოგონა. განახოთ გოგონა, რომელიც შრება. აქ შემოვიტანე, ფანჯარა გავაღე, რომ ძალიან კედლებს უჯდება ხოლმე ლაკის სუნი. აი, არ ვიცი, ულამაზესია ოღონდ მართლა. ამაზე დამიწერეს, რომ ყიდიო თუ შენთვისა გაქვსო. ზოგადად ჩემთვის გავაკეთე, ისე ყველა ჩემთვის გავაკეთე თავიდან ყველაფერი, მაგრამ როდესაც მსურველი ჩნდება, აუცილებლად ვყიდი. ხო და თუ ამ გოგოსაც გამოუჩნდება მსურველი, აუცილებლად გავყიდი. ნახეთ როგორ კვიალებს. ჩემი შავი გოგო. ეხლა ჯერ არ მინდა კიდე ესე ავაყირაო, რომ აი ქვებში ლაკი იქნება ჩაღვრილი, ჯერ კარგად უნდა გაშლეს. ესე რო ავწევ, კიდე წამოვა. უბრალოდ დაგანახებთ. ერთიანად, აი ულამაზესი. ესენი მაგრად მოუხდა. ძალიან. ლაშას არ უნახია, ოღონდ მართლა არ უნახია ლაშას. აზრი არ არის. აქ რა ხდება? აზრზე არა. უფ. ყავაზე. ხელები კატებმა დამფხაჭნეს წეღან. ფისოებმა. წყალი მოდის. წყალი რომ მოდის, საეცხის მანქანა ვირივით მუშაობს. გავიმტვერე. ხო, თემუს ამანათი მოაქვს რაღაცა უცხო კომპანიას, ჯერ მის დღემში ეგ ამდენჯერ გამოვიწერე და ეგეთი კომპანია არ შემხვედრია. ხო და გოგო გული გამისკდა. ხო და რა ვიცი, აბა რამდენ ხანში მოიტანს, თუმცა იქ წერია, რომ უკვე გასაგზავნად მზად არისო ტრეკინგზე. ტიმი ტკილი გუგუ. არა, არა, მე უნდა წავიდე, ხელები დავიბანე, აღარ შეგახი. ყავაზე წავედით. ნინო, მიდი რა ჩაიძბინე საერცხლის მანქანას რამდენია წერია ნახე. მანამდე მე ქოჩორს დავივარცხნი. უაი დედა. მაგრად კი მეზარება რათა რომ ვიცი რომ რაღაც საქმეები მაქვს ხოლმე ყოველთვის მეზარება სადმე წასვლა, თან აი ესე აწეწილი რო ვარ და რო ვიცი რომ რომ მოვალ მერე უნდა ვირბილო. არა, არა, უშავს. კაი. თმებს დავივარცხნი. წუხა რო დავიბანე აღარ დამივარცხნი. ხო და თან ვიჭურავთ. ხვალინდელი დღე. მიყვარს ხოლმე სამსახურის პირველი დღე, მაგ ნახე როგორ მოგიყევებას რა დავარცხნი ისე ემებს და ემდალალებ. მაგრამ ესა სახლიდან რო გავდივარ ხოლმე მეზარება და ეფრეს უფრო მაგრად რატომ მეზარება იცი? ესენი რო სახლში უნდა იყვნენ ბავშვები. აი მაგიტომ. ხო არ დადეგებია ერთკვირიანი და უფრო მეტად უნდა უფრო მეტად კი უნდა ვაჭამო, უფრო მეტად მეტი საჭმელი უნდა დავტოვო. 32? აი მაგასაც გავფენ და წავედით. და მიანეს ნახავთ. აუ გუშინ ძალიან კაი დრო გავატარეთ. ვანიჩკასთან. თეონას ვეუბნები, ეხლა მეთქი ავალ, არა ეხლა მეთქი გამოკეტი, მეთქი კარები მე სულ ეგ ვაკეთებ თქო და ხვალე ამოვალ და მოგეხმარები მეთქი. შენ კარგად იყავი, არც ხვალ არ მივხედავ. დამაიმედა. ხო და ძალიან ნამუსი არ შემიტოკდა, იმიტომ რომ დღეს სახლშია ისვენებს, არ მუშაობს თეოც და ალაგებ და. ხო და როგორც თეონა დაიტანჯა, იქ და იტანჯება, ისე მე დავიტანჯე დღეს აქ და მოკლედ მოვიწყე გაზაფხულის აი ეს განიავების და იმის დღე. ნუ, არა უშავ და კარგად დამივარცხნა მაინც. აი ეს სავარცხელი მაქვს, ალბათ ნინოს ტოლია. და სხვათა შორის ძვირიც არ მივეცი და ძალიან მაგარი გამოდგა. მერე ვყიდე ბარბარეს ვითომ მსგავსი. მაგრამ სულ დასძვრა კბილები. ეხლა კიდე ვყიდე. ხო და ამას მე და ნინო ვხმარობთ. ნინოს ეხლა მე ვვარცხნი ხოლმე და მერე ცოტას მოვაჭრი ნინოს თმებს აი იმ ბოლოებს გაზაფხულზე. ხო და ახალ სავარცხელსაც ვუყიდი და თვითონ ვერ ივარცხნის უკან თმას. ვერ. აჰა. ზოგადად აი ეს პროცესი მიყვარს ხოლმე ამას რომ ნინო ვაკეთებს ხოლმე, მაგრამ ეზარება აღარ აკეთებს, მაგ ამბავს. აჰა. ესეც ეს. ხვალე რა შეიძლება კიდე საჭმელი გავაკეთო? კაი კარტოფილს შევწვავ. ერთი ეგ. სუპი მაქვს, თეთრი სუპი. მეორე ეგ. მაკარონი ეხლა სავარაუდოდ საღამოს აღარ იქნება. აუ რაღაცა უნდა მოვიფიქრო. გუშინ თეოს ქონდა გაკეთებული ლობიო და სიმინდი ერთად რა, ანუ აი ეს და ჩვენ ზოგადად აი როგორც გარողს ვყიდულობთ და მაიონეზს ვაკეთებთ ხოლმე, არასდროს არ ვყიდულობთ ხოლმე სიმინდს. ხო და აშკარად უხდება ბევრ რაღაცას. ხო და არ ვყიდულობთ მეთქი რა და არა ისე კარგად ჭამენ ბავშვები ამ ყველაფერსო და რაღაც ჩემ შვილებს არა უყვართო რა ამიანი ისაო და ლობიო და სიმინდი ერთმანეთში, აი როგორც სალათი ესე იყო, აი ძალიან მოუხდა ეს წვნიანი სიმინდი იყო რაღაცნაირი და ძვირიც არ ღირს ახლა რატო არა გავამრავალფეროვნოთ, ხო და ამის მერე ვიყიდი ხოლმე. ეგეც ოსპიც ადრე ვაყიდინე რა რამდენიმე ხნის წინ, შეიძლება თვის წინ ლაშას და თან მეუბნეო და კაიო რა ეს რად გინდაო რა რა არისო და გავაკეთე არა და ვიცი რომ იოანეს უყვარს. ხო და რო გავაკეთე ამას ისე ვიკეთებ, ამას დავიშლი ესე კი არ წავალ დალალკავით, უბრალოდ რა ეხა რო ცოტა ხანი ესე იყოს. რო გავაკეთე, ნუ ბავშვებმა ძალიან მაგრად ჭამეს და ლაშამაც აი ისე დაისყა რა, ის სასხვათა შორისოდ შევჭამო რაღაცა მსგავსად და მე აღარ შემხვდა. რანაირად გავიკეთე. მე აღარ შემხვდა. აი ხა რა აი ამ პროცესს რატო არ მიყვარს ხოლმე უფრო სწორად რა ერთადერთი ყველაფერი დავალაგე რა მტვრიან ყველაფრიან სარკიან ყველაფრიანად და ის საწოლი ხო უნდა შემოვზიდო და დავალაგო. შევცვალეთ აი ეს აი ერთი ორი თვეც გაქაჩავს და მე ხო წელს პალნას ვყიდულობ. აი ეს ხიდები გავუკეთეთ, იმიტომ რომ მთლიანი ფანერა ედო და ამ ნესტში კიდე გინდოდა ადამიანს და ანუ ხშირად ნესტიანდებოდა რა და მატრასაც ვაბრუნებდი რაღაცა რაღაც. ეხა აი ესე დახერხა ლაშამ ფიცრები. ხო და ეგე დაალაგა და უკვე ეხა რო შემოვიტან მატრას, უკვე მასე დავდებ, რომ ქვეშიდანაც ისუნთქოს და ცოტა გავაქაჩინოთ, რომ რაღაცა ფილტვების დაავადებები არა ვიკიდოთ, სანამ ამ ოთახსაც გავარემონტებთ და ნესტიან ყველაფერს მოვაშორებთ ტერიტორიიდან რა. აი ესე. ვაიმე თეთრი თმა ვიპოვე. ამ სიგრძე თეთრი თმა რო აქამდე დავიწანი და ჩამოვიდა. თეთრ თმას ისა რო ვპოულობ ხოლმე ნინოს მივცემ ხოლმე პინცეტს და ვაცლევინებ. ცოტა ისა მგონია, ანუ რასაც ვიცლი, ისევ ის ამოდის ხოლმე, ანუ არ მრავლდება რა და ცოტა ისეთი ის მგონია ეგ, ნუ არა მოიცალო თორე ბევრია მოგივაო. აუ ეს ჩაწყდა სადღაცას. ნახეთ, თეთრი თმა. აი სადაც ამ ადგილას არა, აი აქ მაგ გვერდებზე, აი აქ, სადღაცას ალაგ-ალაგ აი აქ და აქაც მაქვს. ჯერჯერობით მის შეღებავს არ ვაპირებ, სანამ თუ შემაწუხა თეთრი თმა. ისიც თუ მე აქ ვიცი ერთი ადამიანი, რომელიც არ იღებავს თმებს და იმდენად ლამაზად აქვს ეს ბუნებრივი მელირებასავით რაღაც. თუ არ შემაწუხა მაგან და ასაკით კიდე ზედმეტად მეტი არ გამომაჩინა ამ თეთრმა თმამ და რაღაცა არ ვაპირებ შეღებვას. უბრალოდ რატომღაც აი არ მინდა რომ საღებავი მივაკარო თმას. ვნახოთ. მომავალი გვიჩვენებს. მომავალი. ხო, ეს რო ესე მაქვს ეხა აშკარად არ მომწონს. ხო და ეხა ერთ სულ მაქვს შემოვიტანო ყველაფერი და დავაბინაო და მე მგონი დრო არის უკვე. რომ მერე უარესად ის არა იყოს ნესტი. სამსახურის ტანსაცმელი იქ დავტოვე, რადგან ოთხშაბათს რო წავალი გარეცხილები წავიღე, წინა დღის დამისველდა ყველაფერი და სველი ვიყავი იმ სიცივეში და ოთხშაბათს გარეცხილები წავიღე და ერთი დღე მეცვა და სუფთად ვიმუშავე რა და აღარ წამოვიღე, ასე რომ ეგენი არ მაქვს წასაღები, ერთადერთი რეიტოზე მაქვს წასაღები. გადმოვყარე ბავშვების კარადები, იოანეს ეს ცოტა ვიწრო შარვლები რაც აქ ქონდა ავიღე და ადრე ვყრიდი ხოლმე და ეხლა არ გადავყარე. შევინახე, ცოტა თხელებია და სავარაუდოდ ეხლა სამსახურისთვის გამოვიყენებ. ავარჩავ აქ. ტასოს და ნინოს რაღაცები, პატარა პარტია მომიტანია. უხშები რა. წავედი მოკლედ. დაბლა ავიღებ კიდე სხვა პარკას. მოდი. გაღე. იმედი არ აწყდება. იქეთ. იქ ამოთვლება. როგორ ვართ გაჭედილები..